სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით, მრევლს ქადაგებით მიმართა და წმინდა პატრიარქ მელქისედეკ პირველის ანდერძი წაუკითხა რწანისის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა ბესარიონმა. სახელითა მამისათა, დაძისათა და სული საწმინდისათა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსის ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის დიდი მეუფის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, ხარებას ყოვლადწმინდისა ღვთისმშობელისა. დღევანდელი დღესასწაული არის საწყისი დასაბამი კაცობრიობის გამოხსნისა. დღეს შეერთა კაცისა და ღმერთის ბუნება, დღეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა დაიტია დაუტევნელი. მაგრამ საწყის აქვს თავისი დასასრულის და შემდეგ ხარების შემდეგ მოხდა შობა უფლისა, ჯვარცმა, აღდგომა და ყველა ის საუხლო დღესასწაულები და ბოლოს განსრულდა გამოხსნა კაცობრიობისა სულიწმინდის მოფენით, როდესაც სულიწმინდა მოეფინა ქვეყანას და ყველა ადამიანს მიეცა გამოხსნის გადარჩენის საშუალება. ასე რომ ჩვენ დღესასწაულობთ საწყის ყოველივესი. დღევანდელი დღის გარეშე ადამიანი ვერ გადარჩებოდა. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს დღევანდელ დღეს ჩვენი ერისათვის, ჩვენი ეკლესიისათვის. როგორც ზოგადად ეკლესიის გამოხსნა დაიწყო ხარება დღეს, ასე ღვთისგანგებით ხარება დღეს განსაკუთრებული მნიშვნელობის სასწაულები მოხდა საქართველოშიც. ხარება დღეს მეოთხე საუკუნეში წმინდა ნინოს ლოცვით და მაშინდელი ეპისკოპოსის იოანეს ლოცვა-კურთხევით მოიჭრა ხე ძუძუს წყაროზე, ჯვრის კალთაზე, საიდანაც სამი ჯვარი შეიქმნა. ეს აკაკის ხე იყო. ეს სამი ჯვარი სვეტიცხოვლის ტაძარში აღიმართა ხელის დადებითა მეფისაითა, მირიან მეფის ხელის დადებით და შემდეგ ეს სამი ჯვარი აღიმართა ღვთის სასწაულით, ზეცაზე ჩენილი სასწაულის მიხედვით მცხეთის ჯვარზე, მცხეთის ჯვრის ბორძზე, ცხოთის მთაზე და უჯარმაში. სამივე ეს ადგილი შემდეგ მოინიშნა ტაძრებით და ღვთისმადლით დღესაც იქ აღესრულება ღვთისმსახურება და განსაკუთრებული მადლი მოეფინება ჩვენს ქვეყანას და მთელს სამართლმადიდებლოს. ხარება დღე იმდენად მნიშვნელოვანი გახდა ქართველი კაცისთვის, რომ ასეთი გადმოცემაც არსებობს, რომ სვეტიცხოვლიდან ჯვარზე ღვთაებრივი ჯაჭვი იყო გაბმული და ჯვრის ბერები ხარება დღეს სვეტიცხოველს და მცხეთას ულოცავდნენ დღესასწაულს, ახარებდნენ ისინი კაცობრიობის გამოხსნას. და თქვენ იცით, რომ წმინდა ნინოს დროს მეფე მირიანმა ამ ადგილას, სადაც ახლა ჩვენ ვდგევართ, ხის პირველი ეკლესია ააგო. შემდეგ ვახტანგ გორგასალმა პირველი ქვის ტაძარი
გვაქვს და ნაშთები ვახტანგ გორგასლისეული ტაძრისა დღესაც იხილვება ჩვენს ტაძარში. მას შემდეგ მელქისედეკ კათალიკოსმა, წმინდა მელქისედეკ კათალიკოსმა აღაშენა დიდი სვეტიცხოველი. ცხადია, კათალიკოსმა გაიაზრა ყველა ის ისტორიული სინამდვილე, რომელიც არსებობდა მანამდე და მან განსაკუთრებული მნიშვნელობა მიანიჭა დღევანდელ დღეს საქართველოს ისტორიაში და კერძოდ ქალაქ მცხეთის ისტორიაში. მან დაწერა ანდერძი, რომელიც უწმინდესმა კვირას ქადაგების დროს წაიკითხა და მე მაქვს ლოცვა-კურთხევა, რომ აქ მცხეთის ტაძარში ეს ანდერძი კიდევ ერთხელ წავიკითხო. კათალიკოსი ჩამოთვლის მელქისედეკი თან მნიშვნელოვანია, რომ მისი საფლავი სწორედ აქ თქვენგან მარჯვნივ განისვენებს მისი წმინდა ნეშტი. იგი ჩამოთვლის იმ შემონაწირებს, რომელიც მან მიუძღვნა მცხეთას, წმინდა დედაქალაქს. და მან განადიდა ამითი არა მარტო სვეტიცხოველი, რომელიც ისედაც განდიდებული იყო, არამედ მცხეთა, როგორც ახალი იერუსალიმი, როგორც ქართველი კაცის გამოხსნის, გადარჩენის ერთ-ერთი საფუძველთა საფუძველი, რამე თუ კვართი უფლისა აქ სვეტიცხოველში განისვენებს. გუშინ საღამოს ლოცვის შემდეგ სამი შექმნილი ჯვარი ჩამობრძანდა ფეხით ჯუძუს წყაროდან სვეტიცხოვლის ტაძარში. ქართლის ცხოვრებაში წერია, რომ მიწაზეც არ შეახეს ქართველებმა ისე ჩამოიტანეს ის წმინდა ხე სვეტიცხოველში. ეს ტრადიცია გრძელდება, სამი ჯვარი ჩამობრძანდა, საკურთხეველშია ეს სამი ჯვარი, დღეს კათალიკოსი აკურთხებს სამჯვრებს და აღდგომის მესამე კვირას ჯვართ აღმართებას ეს სამი ჯვარი ისევ აღიმართება თხოც, უჯარმას და მცხეთის ჯვარზე. იქ არსებული წინა წლის ჯვრები, ეს უკვე 2007 წლიდან გრძელდება ეს ტრადიცია, წინა წლის ნაკურთხი ჯვრები გადაბრძანდება საქართველოს იმ ყველა ეპარქიაში, სადაც ადგილობრივი მღვდელმთავრები და სამღვდელოება გაამშვენებენ ამ წმინდა ჯვრებს და ისინი იქნებიან მცველნი და მფარველნი ჩვენი ერისანი. ღმერთმა დაგლოცოთ, მრავალს დაგასწროთ და გაგახაროთ დღევანდელი დღის სიხარულით.